გაიხსნება თუ არა ოკუპირებული ცხინვალის გავლით რუსეთ-საქართველოს დამაკავშირებელი ახალი გზა. ცნობილი ხდება, რომ ცოტა ხნის წინ ვლადიკავკაზში გამართულ შეხვედრაზე ქართულ-რუსულმა ბიზნეს დელეგაციებმა ეს საკითხი მთავარ განსახილველ თემად აქციეს. ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს, რომელსაც რუსეთში ქართული დიასპორის ხელმძღვანელი დავით ცაცხლაძე ადასტურებს. ირკვევა, რომ დელეგაციის შემადგენლობაში იყო რუსეთის ბიზნეს საბჭოს თავმჯდომარე იური ბალაშოვი და რუსეთის სავაჭრო-სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტი ვლადიმერ პადალკო. Შეხვედრის დაწყებამდე კი დელეგაცია ზემო ლარსის საბაჟო გამშვებ პუნქტზე იმყოფებოდა. Წავა თუ არა საქართველოს ხელისუფლება მორიგ დათმობაზე პუტინთან ჯერჯერობით მართველი პარტია გავრცელებულ ცნობებს უარყოფს. ნატალი ჯახუტაშვილი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნატალი, რა ხდებოდა ვლადიკავკაზში დახურულ შეხვედრაზე და რას ამბობს ოფიციალური თბილისი? Diah informații zgada moțme bismiznit, ჩვენ დღეს დავუკავშირდით Zurab Abashidzes, premier-ministris Mrčevols, Rusetan urtiertobebis, საკითხებში, რომელიც უარყოფს ინფორმაციას და აცხადებს, რომ ოფიციალურ დონეზე არანაირი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს რუსეთ-საქართველოს შორის დამაკავშირებელი ახალი გზის გახსნის შესახებ სამხრეთ ოსეთის გავლით, თუმცა Zurab Abashidze კატეგორულად ვერ გამორიცხავს, რომ მომავალში შესაძლოა ეს საკითხი დადგეს დღის წესრიგში, მით უმეტეს ჩვენ არაერთხელ მოგვი ისმენია ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლის მხრიდან მსგავსი ტიპის განცხადებები, როდესაც თავდაპირველად ისინი უარყოფენ ამა თუ იმ ინფორმაციას სხვადასხვა თემაზე, თუმცა მოგვიანებით ეს ინფორმაცია დასტურდება ხოლმე, შორს რომ არ წავიდეთ, მაგალითად ცოტა ხნით ადრე ვიდრე პირდაპირი ავიამიმოსვლა აღდგებოდა რუსეთ-საქართველოს შორის, ხელისუფლების წარმომადგენლები ამ ყველაფერს დეზინფორმაციას უწოდებდნენ, თუმცა ძალიან მალევე ქართული ოცნების ლიდერებს მოუწიათ იმის აღიარება, რომ რუსეთ საქართველოს შორის აღდგებოდა პირდაპირი ფრენები. Ამ ყველაფერს კიდევ ერთი საინტერესო დეტალი აქვს, ჯერ კიდევ 7 თვის წინ, ვიდრე ოფიციალურად აღდგებოდა პირდაპირი ფრენები რუსეთ-საქართველოს შორის, ოკუპანტი ქვეყნის ტერიტორიაზე გაიმართა მორიგი მსგავსი ტიპის შეხვედრა, რომელსაც ესწრებოდნენ რუსეთისა და საქართველოს დელეგაციის წარმომადგენლები, და ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ საბჭოს თავმჯდომარემ იური ბალაშოვმა პირდაპირ განაცხადა და მოურიდებლად მედიასთან, რომ კრემლს საქართველოსთან მიმართებით აქვს სამი მთავარი ამოცანა. მისი თქმით, პირველი ეს არის ციფრული ეკონომიკის განვითარება, პირდაპირი ფრენების აღდგენა ორ ქვეყანას შორის, და მესამე მისი განცხადებით ეს იყო ახალი გზის გახსნა, რომელიც რუსეთს დააკავშირებს საქართველოსთან. არანაირი მოლაპარაკება არ მიდგა. Da, rusul media și era tot ce vreau, am așa informația asta, dacă aș fi. Cum a dat ureb, am informația asta, sunt Vladic Avgași, n-am duat Gai Marta Șehved. Aranaer, ara pe sarva da stură, aranaer, în modul pare că armin din aranaer, să ai mers era pe sarva. Anu gamoriți hulie, horo alternativ, gzaze, daici, o să. Aranaer, în modul pare că armin din aranaer, ara pe era pe sarva da vada stură. Razvitie, imina. S-a transformat. Transport logistikis განვითარება და მათ შორის სამხრეთ ოსეთზე გამავალი გზის გახსნა არის შემისაზრით უპირველესი ამოცანა. Მეორე ამოცანა არის საჰაერო მიმოსვლის აღდგენა. Ჰუმანიტარული დერეფანი კარგია, მაგრამ ჩემი აზრით ავიამიმოსვლა სრულად უნდა გაიხსნას. Თავად ატმოსფერო კარნახობს ამას, იმიტომ რომ საქართველოში რუსეთის ბევრი მოქალაქე იმყოფება. გადაჯდომით ფრენები კი აქტუალური და პოპულარული არ არის. Და მესამე ამოცანა არის დიგიტალიზაცია, იმიტომ რომ ეს ნიშნავს გადაწყვეტილებების მიღების სიჩქარის გაზრდას, ასევე საქონლის გატარების სიჩქარისა და გადახდების სიჩქარის გაზრდას, ასე რომ ციფრული ეკონომიკა აუცილებელია. Უკვე რამდენიმე საათი გავიდა მას შემდეგ, რაც რუსულმა მედიამ გაავრცელა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ცოტა ხნის წინ ვლადიკავკაზში რუსულ-ქართული ბიზნეს საბჭოს სხდომა გაიმართა, სადაც ინიციატივით წარსდგნენ, რომ რუსეთ-საქართველოს დამაკავშირებელი ახალი გზა გაიხსნას ცხინვალის გავლით. თუმცა ოფიციალური განცხადება ქართული ოცნების მხრიდან ამ საკითხზე ჯერჯერობით არ გაკეთებულა. ქართული ოცნების რიგითი წევრები ამბობენ, რომ ისინი არ ფლობენ ინფორმაციას ამის შესახებ. ოპოზიცია კი ვერც ადასტურებს, ვერც უარყოფს გავრცელებულ ინფორმაციას, თუმცა მართველი გუნდის ოპონენტები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა ხელისუფლება მორიგჯერ გაურიგდეს პუტინის რეჟიმს, ვინაიდან მათი განცხადებით დღეს ბიძინა ივანიშვილის გუნდი მიზანმიმართულად ავრცელებს რუსულ გავლენებს საქართველოში, და შესაბამისად ისინი ამბობენ, რომ მათ არ გაუკვირდებათ, თუ საბოლოო ჯამში ეს ინფორმაცია დადასტურდება.
Iruelad mesmis, aseti ghonizdie bishe sahep, saerto dar vici, vin monaci leobda dar a ghonizdie baze ari saubari, da arts vici ra, gadat spati lebebzi a saubari. Verget cu tanu, vestcaro ce am tu san dolari, sam tom serios o comentar, sam aze verga vaget. Verga vaget, comentar, sim uitor, scaro saru in dobi, ra ubra. Factorul va duce un headout, jacius. Îmi cer gândcăde bebista, și am găsit mocmede bebista. Romlebit să bolo jam și îți spun rusului daule nebise zrda să cartoloși dac. Tavar săptămâna s-ar dîma și am dromare obstrom. Eseti tipis navige bite, eseti tipis mocmede bebite zrda ba rusului săptămâna bise cartoloși. Rătcam unda esac itchit da esegret o de boli gan chiluat, esegret o de boli. Și tavar zebat unda ganu chiluat. Și rom esaris. Ide vertim tșeiz leba iros, ide vertim tdelo ba imisir. Rom rusului daule nebise cartoloși ide u promedat gai zardos. Rătcam unda Ulam scausi, raza șehuedra, ulam scausi, canhilua, aricneba, da, aric in apiroba, imisi romam coronașic, ideu prometat, cazilertes, rusului gaulina, maciori, safazatis, kinigzastan, da, kaushirabit, hamazis, arait, halkau, celebula, informația romahara, formal urmolo, parakebepsi, asave, afazatis, kinigzis, sakitri, aris, tasmuita, ulaze, sashi, șiam, polaferi, sakatos, mokala, kebisi, zakapazerunul, saptobistus, arisis, rece, arait, halkuit, consrum, cion, idevaru, am xelisoglebis pirobebshi ra surprizebis tinashe sheizleba davdget rogorc khoda vitamin qela mimartulebis atskis sus certils ipovien ik arghoven to sheizleba ase itkvas da xdes ra sakartvelos xelisoglebis moghalaturi pozitsiebi am sapchos stomazi augustoshi ganxeluli ikna saketqi abkhazetis kinezis gaxsnatan dakavshebut akhla uke ager sva gzis gaxsnade saugroben Vladikavkazshi gamartul shekhvedraze kartul mkhares tsarmoadgenda rusetshi kartuli diasporis khelmsghvaneli David Setskhvadze, romelis aseve adastulebs informatsias imis shesakheb, rom dakhrul karts miqma mshjelobden ruset sakartvelos shoris damakavshirebeli akhali gzis gakhsnis shesakheb, samkhret osetis gavlit chven gsulda meti detalis mopoveba am shekhvedrastan dakavshirebit, tumtsa Setskhvadzestan kavshirze ver gavedit, manamde ki rusulma mediam gaavtsela tsnobebi am audientsiis shesakheb da როგორც რუსული მედია იტყობინება შეხვედრის დაწყებამდე დელეგაციის წევრები ესტუმნენ ზემოვარსის საგუშაგოს როგორც ირკვევა ამ დელეგაციის შემადგენლობაში არიან რუსეთის ბიზნეს საბჭოს თავმჯდომარე ასევე რუსეთის სამრეწველო პალატის ვიცე-პრეზიდენტი მოკლედ ჩვენ ახლა ველოდებით ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ოფიციალურ განმარტებებს ამ საკითხზე ჯერჯერობით ხელისუფლების პირველი პირები დუმან